ზუსტად დღეს შესრულდა ერთი წელი, რაც მაქვს და დამიგროვდა ალბერტის პროვინციაში სამუშაო გამოცდილება, მაქვს ინგლისური გამოცდები ჩაბარებული, მაქვს დიპლომი აღიარებული ჩემი, ასე რომ დღეს ის დღეა, როცა ვაკეთებ განაცხადს ჩემს PR-ზე. მოკლედ წავიდა, შევდივართ alberta.ca-ზე. შემდგომ ვირჩევთ, მოკლედ აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ხა ჩემთვის, create new expression for interest for workers. აი აქედან და ნელ-ნელა ჩაგაყენებ საქმის კურსში. ბოლო გვერდზე გავედით, ეხლა უბრალოდ ინფორმაცია უნდა გადავამოწმო და მივცე დადასტურება. მოკლედ, აბა გადავამოწმოთ. Alberta Opportunities Team, კანადა, დავით მაისურაძე. კი ბატონო, ქუვაითით ვარ ჩამოსული, Express Entry-ში არა ვარ, განათლება ჩემი master's degree. ინგლისური ტესტი, ფრანგული ჩაბარებული არ მაქვს, 12 თვეზე მეტი მაქვს გამოცდილება დაგროვილი კანადაში, მათ შორის 6 თვეზე მეტი ალბერტაში, ნამდვილად ეგრეა. ჩემი ასაკი, ძალიან ბებერი არ ვარ, ვაფშე არ ვარ ბებერი, კაი ასაკი მაქვს, ახალგაზრდა ბიჭი ვარ. Job offer-ი მაქვს, ჩემი სამსახურის პოზიციის NOC კოდი მაქვს, ეს უნდა იცოდეთ, ყველა სამსახურს თავისი NOC კოდი აქვს, პოზიციას უფრო სწორედ. კალგარის მუნიციპალიტეტში ვცხოვრობ და ვმუშაობ. კი ბატონო, დაკლიკულია, დაკლიკულია, დაკლიკულია. დაკლიკულია და 1 2 3 submitted. პროცესი დაიწყრა, გავაკეთე განაცხადი PR-ზე, კი ბატონო, აგერ არის, მომივიდა გავაკეთე განაცხადი PR-ზე და მეილზეც მომივიდა, კი ბატონო, ალბერტას მთავრობისგან, რომ გავაკეთე განაცხადი permanent residence-ზე. ეხლა ველოდები ნომინაციას და მოწვევას ალბერტის პროვინციისგან. რამდენ ხანს და სჭირდება ალბერტის პროვინციას, რომ ეს ყველაფერი განხორციელდეს, არ ვიცი. შეიძლება 6 თვე, შეიძლება ერთი წელი, შეიძლება ორი წელი, გააჩნია როდის ჩათვლიან ჩემ როგორ ჩათვლიან ჩემ პროფესიას და ჩემს ქულებს, მოკლედ უნდა შეაფასონ. ეხლა გადავდივართ მოლოდინის რეჟიმში. ეს არის და ეს განცხადება გაკეთებულია, წარმატება მე. მადლობთ. წავიდა.